პარტია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მარნეულის ნარიმანოვისა და ასლანოვის ქუჩის მოსახლეობა შეხვდა და საარჩევნო პროგრამა წარუდგინა. ადგილობრივი მოსახლეობა თამაზ ნავერიანს და პარტიის წევრებს პრობლემებზე ესაუბრა. დეპუტატობის კანდიდატი მათ გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ჩვენ შეხვედრა გქონდა დღეს მარნეულის გარეუბანში. ეს არის სარვანის უბანი, რომელსაც ჩვენ ძალიან დიდ შედეგს ველოდებით ამ უბნიდან. ეს არის სამედ ურღუნის ქუჩა და ნარიმანოვის ქუჩა ქუჩის გადაკვეთაზე. აქ გქონდა ორი შეხვედრა, ვისაუბრეთ ამათ პრობლემებზე, რომელი პრობლემებიც მე ვიცი, აქ რა პრობლემებიც არის. არის ბევრი რამე გაკეთებული ამ კონკრეტულად ამ უბანში. მაგრამ გასაკეთებელიც არის და ხალხი რომელ პრობლემებზეც ლაპარაკობს, ეს არის ძალიან კარგად შესასრულებელი და გრძელდება ეს პროექტები და ჩვენ მომავალში გავაგრძელებთ და მხარს დაუჭერთ აი იმ პროექტებს. ნუ ძირითადად წყლის პროექტი არის, რომელიც მანამდე ვერ იყო კარგად, მაგრამ უკვე გამოკეთებული არის და ბოლომდე მივიყვანთ აი ამ პატარა პრობლემას, იმიტომ რომ აი აქ არის უკვე ის მომენტი, რომ უნდა დასრულდეს აქ წყლის მოწოდება და ამას ჩვენ მხარს დაუჭერთ. ხარს დაუჭერთ აგრეთვე ბიზნესის განვითარებას. ამ უბანში არის განვითარებული ამ ორ ქუჩაზე ბიზნესი. მივცემ საშუალებას, რომ ხალხმა თავისი ოჯახები არჩინოს ნორმალურად და იყვნენ კაი პირობებში. ჩვენი მომავალი დეპუტატი ძალიან საინტერესოდ გვესაუბრა. აქ არიან პარტიის წევრებიც. ჩვენ დაგვირდნენ ჩვენი პრობლემების მოგვარებას. კმაყოფილი ვარ დღევანდელი შეხვედრით. მოხარული ვარ, რომ ბატონი თამაზი ჩვენთან მოვიდა და გვესაუბრა. საინტერესო პროგრამა აქვს. მე დღევანდელი შეხვედრით ძალიან კმაყოფილი ვარ.